მეორე ტრადიცია. ჩვენი ჯგუფური მიზნისთვის მხოლოდ ერთი უმაღლესი ავტორიტეტი არსებობს. მოსიყვარულე ღმერთი, რომელსაც ჩვენ აღვიქვამთ ისე, როგორც ის წარმოჩინდება ჩვენი ჯგუფის ცნობიერებაში. ჩვენი ლიდერები მხოლოდ სანდო შემსრულებლები არიან. ისინი არ მართავენ. ჯგუფში ახალმოსულებს ხშირად უყვირთ, რომ ანონიმური ემოციონალების ერთობას, კლუბების და ორგანიზაციების მსგავსად, არ აქვს უაღრესად ორგანიზებული მართვის სტრუქტურა. თანამეგობრობაში არავის აქვს უფლებამოსილება სხვას უკანახოს რა გააკეთოს, ან ასრულებინოს წესები. ნამდვილად, ანონიმურ ემოციონალებში არ არსებობს წესები. არსებობს მხოლოდ სახელმძღვანელო რეკომენდაციები, რომლებიც ამ ერთობის პროგრამის ტრადიციებსა და კონცეფციებშია მითითებული. თუ არავის ეკისრება ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობა, მაშინ როგორ შეიძლება რომ შენარჩუნებულ იქნეს პირველ ტრადიციაში ნახსენები ერთობა? რა გზით მიიღება გადაწყვეტილებები? საერთოდ როგორ კეთდება რამე? ვინაიდან ანონიმური ემოციონალების სასულიერო ხასიათის პროგრამაა, ერთობის წევრები თავიანთ ყოველდღიურ ცხოვრებაში წინამძღოლობისთვის ეძიებენ საკუთარ თავზე აღმატებულ ძალას. ანონიმური ემოციონალების ჯგუფებიც ასევე მიმართავენ უმაღლეს ძალას ხელმძღვანელობისთვის. ეს ძალა, რომელიც ერთობის ერთადერთი უმაღლესი ავტორიტეტია, არის მოსიყვარულე ღმერთი, როგორც ის წარმოჩინდება ჯგუფის ცნობიერებაში. ამგვარად, ეს ტრადიცია გვაძლევს შესაძლებლობას პრაქტიკაში განვახორციელოთ მესამე ნაბიჯი, რომელიც ასე ჟღერს. მივიღეთ გადაწყვეტილება, გადაგვეცა ჩვენი ნება და ცხოვრება ღმერთისათვის, როგორც ჩვენ გვესმოდა მისი და ასევე მე-11 ნაბიჯი. ლოცვისა და მედიტაციის საშუალებით ვცდილობდით გაგვეუმჯობესებინა ცნობიერი კონტაქტი ღმერთთან, როგორც ჩვენ გვესმოდა მისი. როდესაც ჯგუფში გადაწყვეტილებების მიღებაა საჭირო, კენჭისყრა ხდება ჯგუფის ცნობიერებით. ეს დემოკრატიული პროცესია და თითოეულ წევრს აქვს ხმის უფლება. ჩვენ ყველანი თანასწორნი ვართ და თითოეულს აქვს აზრის გამოთქმის საშუალება. რადგან სრულიად ანონიმური ემოციონალების სახელით არც ერთი ადამიანი საუბრობს, საკუთარი ხმის დაფიქსირების წინ ამ უფლების საუკეთესო გზით გამოყენებისთვის, თითოეულ წევრს სჭირდება წინამძღოლობისთვის თავის უმაღლეს ძალას მიმართოს. ეს პროცესი უზრუნველყოფს ერთობის შენარჩუნებას და ვინმეს განზრახ თუ უნებლიე გაბატონების თავიდან აცილებას. მთელი ჯგუფი ხდება პასუხისმგებელი საკუთარ ქმედებაზე. ანონიმური ემოციონალების ერთობას ნამდვილად სჭირდება ხელმძღვანელები და მეორე ტრადიცია ნათლად განსაზღვრავს მათ ფუნქციას. ჩვენი ლიდერები მხოლოდ სანდო შემსრულებლები არიან. ისინი არ მართავენ. ჩვენი ლიდერების უმრავლესობა მსახურებას ასრულებს თავის ჯგუფებში, ჯგუფთა შორის სტრუქტურებში და ზოგადად ანონიმური ემოციონალების ერთობაში მადლიერების ნიშნად იმ გამოჯამრთელებისთვის, რაც გამოსცადეს 12 ნაბიჯის პროგრამის საშუალებით. ზოგი მსახურებაშია, რადგან სიამონებს სხვა ადამიანებთან თანამშრომლობა და ფლობს უნარებს, რომლებიც სასარგებლო ორგანიზაციის ეფექტური ფუნქციონირებისთვის. სხვები მონაწილეობას იღებენ ამ საქმიანობაში, რომ საკუთარ თავს ამ გზით ემოციური სიზნელეებისგან გამოჯამრთელებაში დაეხმარონ. ეს მსახურება თითოეულისთვის არის ანონიმური ემოციონალების 12 ნაბიჯის პროგრამის, მე-12 ნაბიჯის მოქმედებაში განხორციელება. თუმცა ჩვენ მივხვდით, რომ ლიდერის როლში მსახურება არ არის კარგი იდეა, თუ ის სხვებზე კონტროლის მოპოვების ან არაჯანსაღი ეგოს გაძლიერების მოთხოვნილებიდან გამომდინარეობს. საჭიროა, რომ ყოველთვის გვახსოვდეს მე-11 კონცეფცია, რომელიც ამბობს, ყოველი ჩვენგანი თანასწორია და არც ერთია სხვაზე მნიშვნელოვანი. მიუხედავად იმისა, იქნება ადამიანი ლიდერის როლში თუ არა. შესაძლოა იოლი იყოს დაემორჩილოთ დიდი გამოცდილების მქონე წევრებს ან იმ პირებს, რომლებიც ხელმძღვანელ ფუნქციებს ითავსებენ. მაგრამ ეს წევრები არ ფლობენ ხელისუფლებას ჯგუფებზე და ასეც უნდა იყოს. შესაძლოა, რომ როდესაც ვინმე ახალ ჯგუფს ქმნის, დასაწყისში ამ შეხვედრების უმეტეს დეტალებზე თავად ზრუნავდეს. მაგრამ ჯგუფს პრობლემები შეექმნება, თუ მის მართვაზე ყველა პასუხისმგებლობას თვიდან თვემდე ერთი წევრი ან დამფუძნებლების მცირე ჯგუფი აიღებს. ასე ყველა დაინტერესებული პირის გამოჯამრთელების პროცესი საფრთხის წინაშე აღმოჩნდება. ის ადამიანი, რომელიც ყველა გადაწყვეტილებას თავად იღებს, შეიძლება განიხილებოდეს როგორც უმაღლესი ავტორიტეტი ჯგუფში და არა როგორც უმაღლესი ძალა. უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი ჯგუფის უმაღლესი ავტორიტეტი მხოლოდ უზენაესი ძალაა. გარდა ამისა, პირმა, რომელიც ყველაფერს თავად მართავს, შესაძლებელია განიცადოს ეგოს გაბერვის მტკინვეული გამოცდილება, რაც შესაძლოა მძაფრი უკმაყოფილებითა და გადაწვის შეგრძნებით დასრულდეს. ხანდახან მძიმე ემოციური კრიზისი ხდება და ჯგუფი იშლება. როდესაც ლიდერი მოულოდნელად ტოვებს თავის პოზიციას. რადგან მისთვის ტვირთი ძალიან დიდი აღმოჩნდა, შემდეგ კი ჯგუფზე პასუხისმგებლობის აღებისთვის არავინაა მზად ან არ სურს ამის გაკეთება.
მეორეს მხრივ ლიდერი შეიძლება დარჩეს, მაგრამ წევრები მასზე განაწყენდნენ, რადგან ყველა გადაწყვეტილებას ის იღებს. სავარაუდოა, რომ სხვა წევრები არჩევენ მარტივ გზას, დაეყრდნონ ვინმე სხვა პირს და მისგან მიიღონ სამოქმედო მიმართულება. მნიშვნელოვანია, რომ ჯანსაღი ჯგუფების უზრუნველსაყოფად და ანონიმური ემოციონალების ერთობის განვითარების მიზნით ეს პრინციპები ყველა წევრს ესმოდეს. ჯგუფის წარმატებაზე პასუხისმგებლობა შეხვედრის თითოეულ წევრს ეკისრება. საჭიროა მის შეუფერხებლად ჩატარებას ყველამ შეუწყოს ხელი. სანდო მსახურად გახდომის გზით. ყველა ფლობს გარკვეულ უნარს ან მსახურების საშუალებას, რითაც შეუძლია წვლილი შეიტანოს ჯგუფების მუშაობაში. მაგალითად, შეხვედრის გაწყობა, ახალ წევრებთან გასაუბრება, მდივნად, ხაზინადარად მსახურება, ან საკონტაქტო პირის მოვალეობის შესრულება, ლიტერატურის შეკვეთა, ახალმოსულების დასპონსორება, შეხვედრების შესახებ ინფორმაციის გავრცელება და ასე შემდეგ. ეს პასუხისმგებლობები წევრებს შორის საჭიროა დროთა განმავლობაში მონაცვლეობით გადანაწილდეს. ამასთანავე თითოეულ წევრს უნდა ახსოვდეს, რომ ანონიმური ემოციონალების უმაღლესი ავტორიტეტი არის მოსიყვარულე ღმერთი, რომელმაც მოგცვა გამოჯამრთელების ეს პროგრამა. ჩვენი ლიდერები მოქმედებენ მხოლოდ როგორც სანდო მსახურები. ჩვენი უმაღლესი ძალის ნების შესასრულებლად, როგორც ის გამოხატულია ჩვენს ჯგუფურ ცნობიერებაში. ჯგუფთან დაკავშირებით გადაწყვეტილებების მიღებისას ყველამ უნდა მიმართოს თავის უმაღლეს ძალას, წინამძღოლობისთვის და ილოცოს ამ ძალის ნების გაგებისა და მისი განხორციელების ძალისთვის. კითხვები, რომელიც შეიძლება საკუთარ თავს დავუსვა. პირველი, მხარს ვუჭერ ჯგუფური ცნობიერების მიხედვით გამოვლენილ კენჭისყრის შედეგს, თუ უარს ვამბობ მის შესრულებაზე? მეორე, ნებაყოფლობით მონაწილეობ ჯგუფურ პასუხისმგებლობებში, თუ ვუშვებ იმას, რომ რამდენიმე ადამიანმა შეასრულოს ყველა სამუშაო და შემდეგ უკმაყოფილო ვარ იმის გამო, რასაც აკეთებენ? მესამე, როდესაც ვითავსებ ლიდერის როლს, ვუსმენ სხვების წინადადებებს თუ ვმოქმედებ საკუთარი კონტროლის ფარგლებში? მეოთხე, როდესაც სხვას ვუთმობ ლიდერის როლს, ვაძლევ მას უფლებას იმოქმედოს თავისი შეხედულებისამებრ, თუ დაჟინებით მოვითხოვ, რომ ესა თუ ის საქმე ისე გაკეთდეს, როგორც მე ვაკეთებდი? მეხუთე, პატიოსნად და სანდოობით ვასრულებ ანონიმურ ემოციონალებში ჩემს მოვალეობებს? მეექვსე, ყველას ვაძლევ უფლებას მონაწილეობა მიიღოს ჯგუფურ განხილვებში თუ ჩემი შეხედულებით ბატონობ და ვაკონტროლებ?